Hello, მეგობრებო, მოგესალმებით. დღეს მე წარმოგიდგენთ CS:GO-ნეტზე Case Openings და ვაგრძელებთ ჩვენი operation მისიების გასვლას, რომელზეც გვაძლევს აი ამ ქულებს, ამ ქულებსაც შევაგროვებთ, ყოველდღიურ მისიებსაც გავაკეთებთ და ეხლა შეგახსენებთ ჩემ პრომო კოდს, რომელიც არის ჰოლი, ჰულიარა, ჰოლი რვა სულახალი გუშინდელი პრომო კოდია მეგობრებო. გუშინას მიმოვიწყდა და მე უღლემ გავგახსენა. ეს არის ჰოლი რვა 7 დანარჩენი უკვე 9 პრომო კოდი გვაქვს, 19 მუშაობს. ჰოლი რვა, ჰოლი 7, 6, 5, 4, 3, 2, 1 და ჰოლი ყველა 25%-იანი დანამატია. ნებისმიერ ჩარიცხულ თანხაზე ან სკინზე. სკინის ჩარიცხვა ხდება იქიდან, რომ დააწებით headphones, გადავდივართ ამ საიტზე და ვაწებით skin face, თუ გინდათ სკინების შეტანა და ასე შემდეგ. მე რო გადმოვდივართ საიტზე და ვასრულებთ მისიებს. იმედია 24 საათი გავიდა, operation complete. 24 საათი მე მგონი არ გასულა, რაც ეს მისია გავაკეთე. ამის გამო უნდა დავილოდოთ კიდე ცოტა ხანი, დაახლოებით ცოტა ხანში გამეხსნება. კიდე როცა გამეხსნება, აი ესეთი უნდა იყოს, in progress-ი quest, ანუ ლურჯად უნდა ინთოს, მაშინ იქნება, ანუ გახსნით თქვენი მისია. ასე რომ დაველოდებით, თუ ამ ვიდეოში მოვასწარი ამ მისიების გადაღება, აუცილებლად ჩავსვა ვიდეოში, თუ არა და მანამდე кейსებს გავხსნით. დავაი დავტესტოთ პირველივე ახალი кейსი. დღეს როგორ ხოთზე იქნება, რამდენი დღე და ჩი შეცვლამდება, ერთი ვნახოთ. ერთი დღე ხვალი ცვლება, ოკეი, ან 24 საათში. Let's go. Давай, დაიწყოთ 3 ცალი ნელით და ნახოთ რას იზავს. ოპა, ვიღაცა დანებს ეცქმუტავა და ხო არ ვეთვალაო და ხო არ შევიდეთ ჩვენს დანებში. ვეთვალაოთ, არ არის პრობლემა და ბაიონეტს გადავწდით. ეგრევე დანებში შევარდეთ, აბა ჩვენც იქნებოდა ჩვენც გავისროლოთ, რა პრობლემაა. მოდი დავდგეთ, ბრატ. მოდი, давай. ორი დანა ეგრევე შეხოდო. ოპა, ნახე რა დანები მოხოდა, ბიჭო, ხო არ გადავ, მაგრამ ჩვენო ვაჯობოთ. უეჭველი უნდა ვაჯობოთ. მიდი. პირველივეზე დააგდე რომ პროფიტში გავიდეთ. გადადი. გადადი. ბლიან. წავაგეთ, მაგრამ 200 კიდე გავხსნით. ოკეი, ოკეი, no problem. ოკეი, ოკეი. Let's go, მიდი გეხვეწები რა, მიდი რა, როგორ ვერ ნავაჯობოთ ამას, ეს ვინ არის ჩემი? ოპა, butterfly და crimson-ები სავარაუდოდ ვაჯ. აუ რა ხე რა, ერე ის მაგრად ისვის ძალიან. ოკეი, დავაპროფიტეთ. იმა რამდენი გა 5 ცალი გახსნა და 5 ვეში პროფიტი აიღო. ოკეი, ოკეი. ოიცა დამელოდე. Wait for me my friend. ეს სავარაუდოდ ისე რა იქნება. ცოტა წავაგეთ, მაგრამ 2 ცალი კიდე მოგვივა. აუ, ხوار გადავ. აი, მიდი, ჰა, ეხა ჩვენც, თო ჩვენი დრო აღარ არის? მიდი, რამე გიჟული, თო, აუ მეტი არაფერი გაქვს ჩემი კაი. აი, რა მე გადავები. ოპა, 301. აბა ფასტი. 287. არ მოგდის 2 ცალი არა. დავაი ფასტი. დავაი ბლეთ ფასტი. აი ესე მომწოხარ, კარგია ფასტი. აი ესე კარგია, დავაი 400-იანი ლორი. ფასტი. და დავაგეთ. აა 3 არ მოგდის, 3-იც მოგდის, დავაი ფასტი. ოპა! ეგრე ბიჭო, ეგრე ხო ვიძახდი ვაჯობებ მეთქი. ეს გაგვაქვს უეჭველი, ეგრე. აი ეგრე ხო თქვი ვაჯობე. აი ეგრე, კარგი ხარ, მიდი. დავა დაიქოქე. აი ეგრე, 554 დოლარი. აი ეგრე, ეს გვა გუში გავიტანე უკვე, მიდი. აი ესე. მომწონხარ, დავაი 4 ცალი, 600 დოლარიანი. აი ესე, კიდე 600, ცოტა წავაგეთ, მიდი. ეხა წავაგეთ, მაგრამ არა უშოს, დააპროფიტებს, მიდი. კიდე ლორი, უშა გენაცვარი, ოლი ლორი უკვე კარამბიტი. მიდი კიდე. აი ესე კიდე მოვიგეთ. კარგია, მიდი. ვინა ბიჭო, მე მაჯობებს, ხო არ გადაო თქვენ ბიჭო. მე? აჰა, ესეც ფეიდი, ამასაც გავიტანე რა პრობლემაა, არანაირი საერთოდ. დავაი კიდე. ეს წავაგე ცოტა, მიდი. ეს თავისა მოიღო. უი, მე მიყარხარ, მიდი აი ესე. დავაი ბოლომდე. ეგრე, დავაი გიჟო. ძო, кейსები დაგვიკეტა. მაგრამ ინვენტარში გვაქვს რამდენი დოლარიო? რა დიდია ეს ამა, 100 დოლარი გვაქვს. 2 ცალი კარამბიტა ლორი და 1 ცალი სტილეტო კნაიფ ფეიდი. გენაცვალი, აი ესე მომწონს ხოლმე რა. ე, ვიღაცა კიდე ხსნის? ხო არ მეღლიცინები, კიდე არის? თუ ჩვენ ჩაგვიქრე შუქი. დავაი კიდე. ოკეი, მადლობა გამოწერისთვის ამასობაში ვიღაცამ არხი გამოიწერა.
მანამდე რა შეიძლება რო გახსნათ იცით? იცით რამე? რამე იდეა გაქვთ? სპირიტი 10 ცალი? არა, 10 სპირიტი არ იძლევა, 4 იძლევა ხოლმე. აიმე, ვაიმე, ვაიმე. არა, ოკეი, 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 რამაში რამე ისეთი გიჟური кейსი გინდა რომ ვიპოვოთ. აა, ბიტკოინი? დავაი, აბა ბიტკოინს ვეც გმოტავოთ. დავაი, დაფასდები ბიტკოინი. არაფერი. აბა 10 ბიტკოინი ცოდოთ. ერთიდან არა. აიმე, ვაიმე. $100 გადავიხადე და $8 მოგცა. არაუშავრო, პლუსი კი ვართ, მაგრამ უფრო გიჟობა რამე მინდა. უფრო გიჟობა მინდა. Dig Blaze-ის დავაგდოთ? თუ არ დავაგდოთ, თუ ასაულს ვეც გუნდაოთ, ასაულზე გათიშული გვაქვს. რა რამე გიჟური кейსი მინდა ისეთი ხა, რა გვინდა? რა. Squid-ი. 5 10 10 squid-ი დავაი. 10 ცალი squid-ი. ხალხო, $300 იყო, ხო არ მეღადავებით, მიდი. დავაი. Forest Serpent-ი? კაი ხარისხი რა გთხოვ? გიხვეწები, კაი ხარისხი ხავი. გთხოვ, Forest Serpent-ია დაბლა 95%-იან დანომატის. გიხვეწები, კაი ხარისხი. გთხოვ. აუ, ფაილ ტესტი დიარი. უხ. დავაი, 2 ცალი, 3 ცალიც მოგვიდის მე. დავაი, ფასტი. ო, ალიო. ოკეი. ტელეფონი გვირეკავს, მაგრამ 2 წამი შეგვიძლია გადავდოთ. ჩვენი კონტრაქტი მოხოდოთ, მოდი. და კონტრაქტში ფაისერ პენსაც ვაგდებ. მაგარი მკიდია, ი ძალიან მაგარი მკიდია და კონტრაქტი არის $300. $300 მაგერად $600 რო იყოს არა? 560-ის. არა? იყოს, დავაი. სტილეტო ნაიფი, კმილისაც ხერები არ გინდა, 2 წალი ლორი გვაქვს. იქნებდა აქ Dragon Lore-ი გაისტროლოს. მიდი რა გთხოვ რა. ამაღრიალე გეხვეწები. ჩემი კაი. დავა ესენი დავა კონტრაქტთან. ნოტანი მიარავა. Bullet Train-ი $200 გვაქვს და $200-ად მოდი გავხსნათ რამე გიჟური, რამე გიჟური. მოდი ისე squid-ი ვცადოთ, იქნება კიდე 1 fire serpent-ი გავისროლოთ. სადარი squid-ია. 5 მოგდის. დავაი. Squid-იო. მიდი 1 ძალი Poseidon-ი, ან Howl-ი, ან რამე გიჟური. Clock Fade-ი. არაფერი? გადადი რა, ხო. აუ, ჩემი კაი. მოდენია $59, არ გინდა, არ გვაწყობს გავყიდოთ. 5 ცალი არ მოგდის? აი, 4 ფასტი მაშინ. ოკეი, შევინახოთ ესენი და 1 ცალი ეს გავხსნათ ფასტი. და კიდე 1 რამე $5-იანი ავარჩიოთ, აი ეს $4-იანი ფასტი. და დავაკონტროლოთ ეს ყველაფერი. და აი 1 2 3 4 5 6 6 და აი $75. $300 შეგიძლია, მიდი. ოკეი, Blue Sporty. აა, კალაშის სკინი მაქვს კიდე თუ აღარ? მეგონი აღარ, ხო? აა, მოდი ეგდოს. მოკლედ წავიღოთ ეს ყველაფერი. შვენიერი, იდეალური $958, $1000-ზეც ვიყავით ასულები, მაგრამ რა ვქნათ, კონტრაქტმა არ გავგიმართლა. მანდ შეიძლება Dragon Lore-ი დაეგდო. აი, უკვე ცოტა მაეთ შევამოწმოთ კიდე operation-ი, ყველი გახსნილი, მისები ჯერ არ გახსნილი. მოკლედ შვენიერი $958 შეგახსენებთ ჩემ პრომო კოდებს, ეს არის ჰოლი 8, შვენიერი სულ ახალი პრომო კოდი 7 6 5 4 3 2 1 და ჰოლი 95%-ი დანომატი ჩაიცხოთ ახალ სკინზე. მიყვარხართ მეგობრებო, მადლობა რომ ალაიქებთ და ჩემ არხს იწერთ და მიყურებთ, რა თქმა უნდა, შეხვდებით მომავალ ვიდეოში სულ მალე. გაკუცეთ ყველას.